მოგესალმებით, ეს გახლავთ გადაცემა ფსიქოლოგიური კაბინეტი და მე მისი წამყვანი ფსიქოლოგი ნინო თოფურია ვარ. ჩვენ გვქონდა პირველი გადაცემა, სადაც შეგახსენებთ, რომ ვისაუბრეთ სხვადასხვა ფსიქოლოგიური ფაქტის შესახებ, მიმოვიხილეთ ეს ფაქტები და ვისაუბრეთ მათი ფსიქოლოგიური დადასტურებების შესახებ, ესე ვთქვათ. დღევანდელი გადაცემა კი, რიგით მეორე გადაცემა, შეეხება უფრო კონკრეტულ თემას, ესე ვთქვათ. და ეს თემა იქნება ის, თუ როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ ჩვენ საუკუნეში მოჭარბებული ინფორმაციის დამახსოვრებას და რა ტექნიკები, რა გზები, რა საშუალებები არსებობს იმისთვის, რომ ეს ჭარბი ინფორმაცია ეფექტურად და პროდუქტიულად დავიმახსოვროთ, გადავამუშავოთ, ისე რომ არ დაგვემართოს ინფორმაციული სტრესი. გეტყვით, რომ ინფორმაციული სტრესი გამოწვეულია ჭარბი რაოდენობის ინფორმაციით, რომელიც ტვინს მიეწოდება. ტვინი ამ დროს ვერ ასწრებს ამ ჭარბი ინფორმაციის გადამუშავებას სათანადოდ და შედეგად გვაქვს გარკვეული კოგნიტური უნარების შეფერხება, ნელი აზროვნება, როგორც არის მაგალითად მეხსიერების დაქვეითების პრობლემები და სხვა მსგავსი. სწორედ იმისთვის, რომ ეს არ დაგვემართოს, დღეს შემოგთავაზებთ რამდენიმე ტექნიკას, ესე ვთქვათ, რაც დაგეხმარებათ ამ პრობლემის თავიდან აცილებაში. ვინაიდან ჩვენი საუკუნე არის ჭარბი ინფორმაციების საუკუნე, ინფორმაცია გვესმის ტელევიზიიდან, კომპიუტერიდან, თუნდაც უნივერსიტეტებიდან, მოკლედ ყველგან, სადაც კი მივდივართ, ხდება ჭარბი ინფორმაცია, რომელიც უნდა დავიმახსოვროთ და, ესე ვთქვათ, როგორ გავაკეთოთ ისე, რომ დავიმახსოვროთ მნიშვნელოვანი და თან არ გადავიწყოთ. მაშასე დავიწყოთ, ესე ვთქვათ. პირველი ტექნიკა, რაზეც მე დღეს მინდა გესაუბროთ, ეს არის ესეთი ტექნიკა, ესე ვთქვათ, შეცვალეთ გარემო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმისთვის, როდესაც მაგალითად წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაც. თქვენ ერთ დღეში მოსამზადებელი გაქვთ ორი საქმე. მოსამზადებელი გაქვთ პრეზენტაცია და აგრეთვე გამოცდისთვის გაქვთ გარკვეული მასალა სარეცადინო. როგორ და მოახერხოთ ისე, რომ ეს ორი აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული ინფორმაციები ერთმანეთში არ აგებიოთ. ვინაიდან ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც ინფორმაციები ერთმანეთს გადაფარავენ და თქვენ ერთმანეთში გერევათ სხვადასხვა სახის მასალა. იმისთვის, რომ ეს არ დაგემართოთ, არსებობს ძალიან კარგი, ეფექტური და მარტივი ტექნიკა, მინდა გითხრათ, და ეს ტექნიკა მდგომარეობს შემდეგში. თქვენ უნდა მოემზადოთ სხვადასხვა ოთახებში. რას მოიაზრებს ეს? თუ მაგალითად პრეზენტაციისთვის თქვენ მომზადებით ერთ ოთახში, აუცილებლად, როდესაც დაასრულებთ პრეზენტაციაზე მუშაობას, გირჩევთ, რომ გადავიდეთ სხვა ოთახში და გამოცდისთვის უკვე მომზადოთ ამ სხვა ოთახში. რატომ? იმისათვის, რომ ტვინს არ აერიოს ეს მასალები ერთმანეთში. საჭიროა, რომ მან ასოციაცია გააკეთოს, ესე ვთქვათ, ამ დასწავლილი მასალის იმ გარემოსთან, რომელ გარემოშიც ეს მასალა იქნა ათვისებული. ანუ ტვინი ესეთ დროს სწორად გადაანაწილებს, ესე ვთქვათ, თავის თაროებში ინფორმაციას, რომელიც ვთქვათ მიიღო ერთ გარემოში და იმ ინფორმაციას არაურებს სხვა მასალაში, რომელიც მაგალითად შეისწავლა სხვა გარემოში. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ყველაფერს, ესე ვთქვათ, გაუნძრევლად ერთ გარემოში შეასრულებთ, ეს გამოიწვევს იმას, რომ გადაიტვირთებით და, ესე ვთქვათ, ისეთი ეფექტური და პროდუქტიული აღარ იქნება თქვენ მიერ დასწავლილი მასალა თუ გაკეთებული საქმე, როგორი პროდუქტიულიც იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ჩემიერ ზემოთ აღნიშნულ ტექნიკას გამოიყენებდით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტექნიკა გავიგოთ სწორად და გამოვიყენოთ, ვინაიდან ამას არ ჭირდება არანაირი ძალისხმევა და ეს არის ძალიან მარტივი. ასე რომ, იმყოფებით სახლის პირობებში თუ იმყოფებით სამსახურში, ეცადეთ, რომ ორი საქმის გაკეთების დროს ეს საქმეები გააკეთოთ აბსოლუტურად სხვადასხვა გარემოში. კი ბატონო, ეს გახლავთ ნომერ პირველი ტექნიკა, ესე კი, რაც სასურველია რომ გავითვალისწინოთ. გადავიდეთ შემდეგი ტექნიკის მიმოხილვაზე. შემდეგი ტექნიკა არის ესეთი, ასევე ძალიან მარტივი, მაგრამ ეფექტური. იმისათვის, რომ დაიმახსოვროთ გარკვეული სიტყვები, თქვენ ეს სიტყვები უნდა წარმოთქვათ ხმამაღლა. სიტყვების ხმამაღლა წარმოთქვა, რა თქმა უნდა, არ მოიაზრებს იმას, რომ თქვენ ეს სიტყვები იყვიროთ ისე, რომ შეაწუხოთ გარშემო მყოფები. მაგრამ ხდება ესეთი რაღაც. ჩვენ 10%-ით უკეთ გვამახსოვდება ის სიტყვები, რომლებსაც წარმოთქვამთ ხმამაღლა. რატო? რა მექანიზმია ამაში ჩადებული? ფსიქოლოგიურად შეგვიძლია აღვნიშნოთ შემდეგნაირად. ტვინი ბევრად უკეთ იმახსოვრებს იმ ინფორმაციას, რომლის, ესე ვთქვათ, შესწავლის დროსაც ჩართულია რამდენიმე მოდალობა. კერძოდ, აღიხსნით მოკლედ რა არის ეს მოდალობები.
მოდელობა, ანუ ვიზუალური მოდელობა, რასაც ჩვენ ვიყენებთ მაგალითად კითხვის დროს, ამას ემატება ის მომენტი, როდესაც ჩვენ მეტყველების მოდელობით ვსაუბრობთ, ამ სიტუაციას ვიმეორებთ და მესამე მოდელობა, რაც აქ არის ჩართული, ეს არის აუდიალური, იგივე სმენითი მოდელობა, რომლის დროსაც, ასე ვთქვათ, ჩვენ ვისმენთ ჩვენ მიერვე წაკითხულ და გამეორებულ ფრაზას. ეს სამი მოდელობა ერთად გაერთიანებული იმდენად კარგად ჩდება, ესე ვთქვათ, ტვინში, რომ ეფექტი სიტყვების დამახსოვრებისა არის ბევრად მეტი. და ეს გვეხმარება იმაში, რომ მაგალითად ჭარბი რაოდენობის სიტყვები, რთული სიტყვები, რომლებიც ესე ვთქვათ, მარტივად არ გვამახსოვრდება, ამ ტექნიკის საშუალებით თავისუფლად შეგვიძლია რომ გავიუნჯობესოთ შესაძლებლობა დავიმახსოვროთ ეს სიტყვები. ამიტომ ეცადეთ ის სიტყვები, რომლებიც გამოთქმაც და დასწავლაც გიჭირთ, გამეორეთ ხოლმე ხმამაღლა. რამდენიმე გამეორება, ამ სიტყვების ხმამაღლა რამდენჯერმე გამეორება აბსოლუტურად საკმარისი იქნება იმისთვის, რომ თქვენ ისინი დაისწავლოთ ისე, რომ აღარ დაგავწყდეთ. შემდეგი ტექნიკა ასევე ძალიან მარტივი და ეფექტური, რაც დაგეხმარებათ იმაში, ეს კერძოდ ეხებათ ადამიანებს, ვისაც უჭირთ ხოლმე უცხო ენების ათვისება. და რჩევა არის ესეთი ტექნიკა: იყავით უფრო ექსპრესიულები, გამომხატველები. ექსპრესია მოიაზრებს გამოხატვას. კერძოდ, ის ფრაზები, სიტყვები, რასაც თქვენ სწავლობთ უცხო ენაზე, ეცადეთ, რომ ეს სიტყვები ჟესტიკულაციების გამოყენებით გამოხატოთ. ეს დაგეხმარებათ რაში? როდესაც თქვენ, ესე ვთქვათ, ტვინს ვიზუალურად ანახებთ იმ სიტყვას ქმედებაში, რა სიტყვის დამახსოვრებასაც მას თხოვთ, ტვინი აუცილებლად ამას ძალიან კარგად აღიქვამს, ვინაიდან ზოგადად დასწავლის დროს ვიზუალიზაცია ძალიან კარგად მოქმედებს, ესე ვთქვათ, დამახსოვრების პროცესზე. ამიტომ იმ შემთხვევაში, თუ მაგალითი მოვიყენოთ იმისთვის, რომ უკეთ გავიგოთ რა იგულისხმება ამ ტექნიკაში, მაგალითად თუ თქვენ უცხო ენაზე უნდა აუღლოთ ზნა, თუნდაც ხტუნვა, ცეკვა, ეცადეთ, რომ ამის უღლების დროს თქვენ ნამდვილად იხტუნაოთ ან იცეკოთ და ისე აუღლოთ ეს ზნა. ეს, რა თქმა უნდა, სასაცილო ტექნიკა ერთი შეხედვით, მაგრამ ძალიან ეფექტურად მუშაობს, მინდა გითხრათ, და მითუმეტეს დასწავლის პროცესი გახდება ბევრად მხიარული და არა მონოტონური და ვთქვათ რუტინული, ასე რომ ტვინი ძალიან მხიარულად შეასრულებს, ესე ვთქვათ, თავის საქმეს. იმ შემთხვევაში, თუ გაითვალისწინებთ ჩვენ მიერ ჩამოთვლილ ტექნიკებს, თქვენი მუშაობა, მეცადინეობის პროცესი ბევრად უფრო სახალისო გახდება, ვიდრე ვთქვათ იყო ადრე. განვიხილოთ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკა, რაც შესაძლებელია რომ გაგონილიც ჰქონდეთ ან იყენებთ კიდეც, და იმათ საყურადღებოდ, ვინც ამ ტექნიკას იყენებს, მინდა გითხრათ, რომ ეს ძალიან კარგი ტექნიკაა და მეთანხმებით. კერძოდ, ეს არის საკუთარი თავის მოსმენა. მოსმენეთ საკუთარ თავს. მას შემდეგ, რაც თქვენ დაისწავლით გარკვეულ ინფორმაციას, გარკვეულ მასალას გაეცნობით, სასურველია, რომ ეს დასწავლილი მასალა და ინფორმაცია ჩაიწეროთ დიქტოფონში. ამის შემდეგ თქვენ დიქტოფონი ჩართეთ დაბალ ხმაზე, საწოლთან დაიდეთ, ესე ვთქვათ, და ეცადეთ დაიძინოთ მის ფონზე. მოხდება ესეთი რაღაც, როდესაც თქვენ დაიძინებთ რეალურად თქვენს ტვინში ეს ინფორმაცია, რომელიც იქნება დიქტოფონზე ჩაწერილი, დაილექება და ძალიან კარგად შეუწყობს, ესე ვთქვათ, ხელს იმას, რომ თქვენ ეს ინფორმაცია უფრო მეტად გაიმყაროთ. შესაბამისად, როდესაც გაიღვიძებთ დილით, თქვენ ეს ინფორმაცია ძალიან კარგად გეკნებათ, ესე ვთქვათ, დასწავლილი. სწორედ ამიტომ არის ძალიან ხშირად გაგვგია ხოლმე ფრაზა, როდესაც ვთქვათ, საღამოს მომემზადები, მეორე დილით ბევრად კარგად მახსოვს ხოლმე მომზადებული მასალა. ეს ზუსტად ესე მუშაობს, ეს ტექნიკა, რომ საღამოს, ესე ვთქვათ, ტვინი ალაგებს ამ ჩვენ მიერ მისთვის მიწოდებულ ინფორმაციას თავის უჯრებში და დილით უკვე დალაგებულ ვერსიას გვთავაზობს. და ჩვენც ვიღებთ ძალიან ორგანიზებულ სისტემას და მარტივია, ესე ვთქვათ, შევხსენოთ წინა საღამოს ნამეცადინები ან მიღებული ინფორმაცია ძალიან მარტივად. ესე ერთგვარი ტექნიკა, რაც განვიხილეთ. ასევე გადაბმულად ძალიან მნიშვნელოვანია, ესე ვთქვათ, ამ სტილის ტექნიკა. ნუ იჩდებით ერთ ადგილას იმ მომენტში, როდესაც მეცადინეობთ. ეს ძალიან კარგია იმ შემთხვევაში, ალბათ უფრო მოსწავლეებს ეხებათ, თუ მაგალითად თქვენ გაქვთ სასწავლი ლექსი, გაქვთ წასაკითხი წიგნი ან დასამახსოვრებელი რაიმე სახის მასალა.
უმჯობესია თუ ოთახში გადაადგილდებით და ზუსტად სიარულის დროს დაისწავლით ლექს, წაიკითხავთ წიგნს თუ ჟურნალს. ეს უწყობს ხელს იმას, რომ ზოგადად სიარულის დროს, ან აქტიობის დროს ტვინი აუმჯობესებს თავის მოქმედებას და ის ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, პროდუქტიული ხდება, ბევრად უფრო უკეთი აზრებს იმ ინფორმაციას, რომელსაც ჩვენ მას ვაწვდით სწორედ მოძრაობის დროს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გავიყინოთ, ესე ვთქვათ, ერთ ადგილას რაღაცის წაკითხვის დროს და პირიქით ვიმოძრაოთ დინამიურად, მაგრამ რა თქმა უნდა, შესარჩევია შესაბამისი ტემპი, სიარულის, თქვენ არ უნდა ირბინოთ, რა თქმა უნდა, ოთახში იმდენად სწრაფად, რომ ქოშინი აგიტყდეთ, ესე ვთქვათ. აქ საუბარია უფრო შვიდ გადაადგილებაზე, რომლის დროსაც უბრალოდ ტვინი გააქტიურდება და იმაზე უკეთ დაიმახსოვრებს ინფორმაციას, ვიდრე ვთქვათ დამჯდარ პოზიციაში. კი ბატონო, კიდევ ძალიან საინტერესო ტექნიკა არის სიტყვების ამოგდება. ეს ტექნიკა კარგად ეხმარება იმ ადამიანებს, რომლებსაც შეხება აქვთ რთული და შერეული ვრცელი ტექსტების დამახსოვრებასთან. როგორ უნდა დავიმახსოვროთ ვრცელი ტექსტი ისე, რომ ესე ვთქვათ, ეს დამახსოვრება იყოს ხარისხიანი, ეფექტური. შეგძლოთ მისი სწორი გადმოცემა. ამისთვის არის ზუსტად საჭირო სიტყვების ამოგდების ტექნიკა, რაც მოიაზრებს შემდეგს. ეცადეთ, რომ ვრცელი ტექსტი გადაწეროთ, მაგრამ სიტყვები გადაწერეთ არა მთლიანად, არამედ დაწერეთ მათი საწყისი ასოები. შემდეგ კი ცადეთ, რომ გაიხსენოთ ამ ასოს გაგრძელება, რა სიტყვა შეიძლებოდა ყოფილიყო. რა თქმა უნდა, თავიდან ვრცელი ტექსტის შემთხვევაში თქვენ აუცილებლად მოგიწევთ, რომ ტექსტს გადახედოთ და ზოგიერთი სიტყვა ასე შეიხსენოთ, თუმცა დამიჯერეთ, რომ საბოლოოდ თქვენ ეს მინი კონსპექტი, ესე ვთქვათ, ასოებისგან შემდგარი მინი კონსპექტი ძალიან დაგეხმარებათ იმაში, რომ უფრო მარტივად შეიხსენოთ, ესე ვთქვათ, ტექსტი, რომელიც იყო საკმაოდ ვრცელი. ამიტომ გამოიყენეთ ეს ტექნიკა მინი გეგმის სახით, გაგიმარტივდებათ და გაგიიოლდებათ ვრცელი ტექსტის დამახსოვრება და ეფექტურად გადმოსცემთ მოკლედ ამ ვრცელ ტექსტს. კი ბატონო, ესეთ განვიხილეთ რამდენიმე ტექნიკა. გადავიდეთ შემდეგი ტექნიკის განხილვაზე. ეს გახლავთ, ეს ტექნიკა შეეხება ძილს. ალბათ თქვენს კარგად გხსმენიათ, უბრალოდ გხსმენიათ იმის შესახებ, რომ ადამიანისთვის საჭიროა კარგი გამოძინება. გეტყვით ასეთ რაღაცას: იძინეთ, რაც შეიძლება დიდხანს. ოღონდ ეს შეეხება შემდეგ შემთხვევას. როდესაც თქვენ დაისწავლით რაიმე მასალას, რაიმე ინფორმაციას, მაგალითად მეორე დღეს გაქვთ გამოცდა და წინა საღამოს თქვენ ისწავლით რაღაც გარკვეული მასალები გამოცდისთვის, მოემზადეთ გამოცდისთვის. ეცადეთ, რომ დაიძინოთ რამდენიმე საათი აუცილებლად დასწავლის შემდეგ და კარგად გამოძინებულმა გაიღვიძოთ იმისთვის, რომ ინფორმაციამ მოახდინოს, ესე ვთქვათ, ტვინმა მოახდინოს ამ ინფორმაციის გადამუშავება, დაალაგება თანმიმდევრულად და შემდგომ თქვენთვის ორგანიზებული სისტემით მოწოდება. წინამდეგ შემთხვევაში შეიძლება ეს მასალა ისევ და ისევ ერთმანეთში აგერიოთ და საჭირო დროსა და ადგილას, იმის გამო, რომ თქვენ კარგად არ იქნებით გამოძინებული, ესე ვთქვათ, დაიბლოკოს ის ინფორმაცია, რომელიც რეალურად თქვენ გაქვს დამეცადინები. ამიტომ შეიძლება ხშირად იყოს ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად ამბობს ადამიანი, იცი, კარგად მოვემზადე, მაგრამ მოხდა ისე, რომ მე საჭირო დროს და საჭირო ადგილას ეს ინფორმაცია უბრალოდ ტვინიდან ამომიფრინდა და დამავიწყდა. დავიწყება ზუსტად იმას მოიაზრებს, რომ ტვინი არის გადაღლილი, გამოუძინებელი და ვერ ასწრებს გადამუშავებას. ამიტომ ეს ტექნიკა მოკლედ რომ შევაჯამო, მდგომარეობს იმაში, რომ აუცილებელია, როდესაც რაიმეს დაისწავლით, დაიძინოთ იმისთვის, რომ ძილის პროცესში ამ ინფორმაციამ მოასწროს დალაგება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკაა და ჩვენ ისიც ვიცით, რომ ზოგადად უძილობა იწვევს მეხსიერების დაქვეითებას, ესე ვთქვათ, კი არა უმჯობესებს, პირიქით აზროვნების პროცესს ანელებს და ჩვენ უფრო და უფრო ვიჭირს, ესე ვთქვათ, გარკვეული ინფორმაციების და მასალების დამახსოვრება. იმიტომ რომ ტვინს არ ვაძლევთ, ესე ვთქვათ, საკმარისად დასვენების საშუალებას. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ეხლა კი ცოტა ხნით ჩვენ შევისვენებთ, გავალთ რეკლამაზე და დაგიბრუნდებით კიდევ უფრო საინტერესო ტექნიკებით. ჩვენ
ჩვენ დაგიბრუნდით რეკლამის შემდეგ და შეგახსენებთ, რომ დღეს ვსაუბრობთ იმ თემებზე, იმ ტექნიკებზე და იმ საკითხებზე, რომლებიც დაგვეხმარება ჭარბი ინფორმაციის ბევრად ეფექტურად დამახსოვრებაში და მათ ასევე ეფექტურად გადმოცემაში. ჩვენ შევჩერდით შემდეგ ტექნიკაზე. ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკაა ის, რომ დავკავდეთ სპორტით. ალბათ ეს ტექნიკაც ხშირად გაგიგიათ, თუმცა დღეს ვეცადოთ დავაკავშიროთ ეს ტექნიკა იმასთან, თუ რა შუაშია მაგალითად სპორტით დაკავება, ჭარბი ინფორმაციასთან განკლავებასთან. კვლავებით დადასტურდა ის, რომ სპორტის დროს, რაც მოიცავს გარკვეული სახის ვარჯიშებს, ადამიანის სხეული სტიმულირდება, სხეული სტიმულირება იწვევს ტვინ სტიმულირებას, ამ დროს სისხლი ბევრად უკეთ მიედინება, ისე ვთქვათ, ჩვენ ტვინში, რაც თავისთავად იწვევს იმას, რომ ჩვენი მეხსიერება უმჯობესდება. გაუმჯობესებული მეხსიერებით კი რა თქმა უნდა უფრო მარტივად და კარგად ვიმახსოვრებთ, გადამუშავებულად ვიმახსოვრებთ ინფორმაციას, ვიდრე პირიქით იმ მომენტში, როდესაც თქვათ ჩვენი ტვინი არის მოდუნებულ და ზედმეტად დუნე მდგომარეობაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სანამ თქვენ დაიწყეთ, მივჭდებით მაგალითად სამუშაოს, დაიწყებთ მეცადინეობას ან რაიმე ინფორმაციის წაკითხვას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მანამდე ივარჯიშოთ. ვარჯიში მოიცავს კერძოდ შემდეგ აქტივობებს. თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ მარტივი სუნთქვითი სავარჯიშოები. ჩაისუნთქოთ და ამოისუნთქოთ ხრმათ, გააკეთოთ თავის წრიული მოძრაობა, ან უფრო ჩევთ, რომ აირჩიოთ ვარჯიშის ის სტილი, რომელიც არის თქვენთვის მისაღები და სწორედ ეს ვარჯიშები შეასრულოთ ხოლმე მანამ, სანამ დაიწყებთ რაიმე საქმიანობას. ეს გამოიწვევს იმას, რომ თქვენი ტვინი სტიმულირდება და ესე ვთქვათ, თქვენ ტვინს ამზადებთ, მოუწოდებთ იმისკენ, რომ მან გარკვეული სამუშაო ძალიან ეფექტურად და ენერგიულად შეასრულოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ განვაწყოთ საკუთარი ტვინი მუშაობისთვის. ამისთვის კი ძალიან კარგი ტექნიკაა ის, რომ დავკავდეთ სპორტი. სპორტის ნებისმიერი სახეობით იქნება ეს ცეკვა თუ რაიმე კონკრეტული ვარჯიში. ასე რომ, ირჩევთ არ მოადუნოთ, ესე ვთქვათ, სხეული და ტვინი და პირიქით საკმაოდ ენერგიულად და აქტიურად შეუდგეთ ხოლმე სამუშაოს. ასე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, სამუშაოს რა განწყობით მიუდგებით. თუ თქვენ მაგალითად განწყობას დაიწყებთ, უფრო სწორად მუშაობას დაიწყებთ ან მეცადინეობას იმ განწყობით, რომ მეზარება არ მინდა, ეხლა ამას რაი მეცადინებს ან რაი მუშაობს, ამ განწყობით თქვენ იწვევთ ტვინის არასტიმულირებას, არამედ პირიქით ტვინი ცდილობს, რომ წინააღმდეგობა გაუწიოს იმ ინფორმაციას, რომლის მიღებაც თქვენ რეალურად არ გინდათ. და ასეთ სიტუაციაში კი შეიძლება უბრალოდ დაბლოკოს ტვინმა ის ინფორმაცია, რაც თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს იწვევს ხოლმე ხშირ შემთხვევაში კონცენტრაციის დაქვეითებას და ჩვენ გვიჭირს ხოლმე მობილიზება. ამიტომ მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ სწორად მისცეთ მითითება საკუთარ ტვინს, იმიტომ რომ თქვენ რასაც მიუთითებთ ტვინს, სწორედ ამას შეგისრულებთ, დამიჯერეთ. ამიტომ მნიშვნელოვანია სწორად მიაწოდოთ დავალება და კონკრეტულად. განწყობა უნდა აკონტროლოთ ზუსტად, იმიტომ რომ თქვენი სამუშაო პირიქით შესრულდეს უფრო პროდუქტიულად და პროდუქტიული სამუშაო რა თქმა უნდა შესრულდება მაშინ, როდესაც ჩვენ ვართ მოტივირებულები, რომ ნამდვილად პროდუქტიულად შესრულდეს ის. შესაბამისად, ის თუ რა განწყობით მიუჯდებით სამუშაო მაგიდას, თავიდან ბოლომდე განაპირობებს როგორც სამუშაოს შედეგს, ასევე იმასაც, თქვენ სამუშაოს ბოლოს სტრესი დაგემართებათ თუ პირიქით მოტივაცია მოგემატებათ. და ამიტომ ყურადღება მიაქციეთ განწყობას, რომელი განწყობითაც თქვენ აპირებთ შეუდგეთ სამუშაოს. შემდეგი ტექნიკა, ეს არის გარემოს მოწყობა. დავითანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მუშაობის პროცესში, როგორ გარემოში უწევს ადამიანს ყოფნა. გარემო თავისთავად შეიძლება იყოს სტრესის გამომწვევი ფაქტორიც და ხშირ შემთხვევაში თუ მომუშავები მაგალითად მუშაობენ ჩახუთულ შენობებში, მუშაობენ ცუდი განათების პირობებში, ან მაგალითად რუტინული სამუშაოს კეთება უწევთ ზედმეტად ხმაურში. ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ მათი პროდუქტიულობის დონე ეცემა და იზრდება სტრესი. სტრესის გაზრდა სამუშაო ადგილზე თავისთავად ასოცირდება იმასთან, რომ ადამიანი უკვე სამუშაოს აღიქვამს როგორც სტრეს ფაქტორად. და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანის ორგანიზმის, ასე ვთქვათ,
ფუნქცია, ტენდენცია გაიქცეს სტრეს ფაქტორს. ამიტომ ეს გამოიწვევს რეალურად იმას, რომ ადამიანს უბრალოდ აღარ მოუნდება სამსახურში წასვლა და სამსახური მისთვის სტრესთან იქნება დაკავშირებული. ეს რომ არ მოხდეს, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თავად მოვიწყოთ შესაბამისი გარემო იმისთვის, რომ გამომიწვიოთ პირიქით мотивация საკუთარი თავის, რომ სამუშაო შესრულდეს ბევრად კარგად, ვიდრე იმ შემთხვევაში, სამუშაო შესრულდეს პრინციპში კარგად და ჩვენ სტრესი არ დაგვემართოს. ამ სამუშაო გარემოს მოწყობაში, როგორ შეიძლება მოვაწყოთ ერთი სიტყვით სამუშაო გარემო. სამუშაო გარემო აუცილებლად უნდა იყოს სერიოზული და ორგანიზებული. თუმცა აქ დავკონკრეტდები და ვიტყვი იმას, რომ გაჩნია რა სახის სამუშაო გაქვთ შესასრულებელი. თუ მაგალითად თქვენ ხართ დიზაინერი ან რაიმე სხვა კრეატიული სამსახური გაქვთ, ესე ვთქვა, სადაც საჭიროა ინოვაციური ახალი იდეების, რაღაც ექსპერიმენტული იდეების მოფიქრება და დაგეგმვა. ამ სიტუაციაში თქვენ პირიქით შეგიძლიათ მოიწყოთ ფერადი კუთხე და კუთხეში მოაწყოთ ისეთი ნივთები დადოთ, ყველაფერი ისეთ ფერებში გააკეთოთ, რომ ამან გამოიწვიოს ტვინის სტიმულირება და ტვინს მოუნდეს უფრო კარგი და ახალი იდეების მოფიქრება, ესე ვთქვა, სტიმულირება გამოიწვიოს ტვინის. და პირიქით, თუ თქვენ გაქვთ, მაგალითად ხართ ბუღალტერი და გიწევთ ციფრებთან ან გარკვეულ რაღაც სერიოზულ საბუთებთან მუშაობა, ესე ვთქვათ, მაშინ რა თქმა უნდა ფერადი და ბჭყიალანი ნივთები ნამდვილად არ დაგეხმარებათ მობილიზებაში და პირიქით ეცადეთ, რომ თქვენ სამუშაო მაგიდიდან მოაშოროთ ყველანაირი ბჭყიალა ფერადი საგნები, ტელეფონი, ასევე ყველაფერი ის, რამაც შეიძლება კონცენტრაცია დაგიქვეითოთ, ესე ვთქვათ, და ყურადღება გაგიფანტოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, განსაკუთრებით თუ სახლის პირობებში გვიწევს სამუშაოს შესრულება, ან თუნდაც მეცადინეობა, ან წაკითხვა და გვიჭირს კონცენტრაცია, აუცილებელია მოვძებნოთ მყუდრო ოთახი, რაც შეიძლება მყუდრო ოთახი, სადაც ხელს არავინ შეგვიშლის. მოვკალათდეთ, ესე ვთქვათ, კომფორტულად, მოვიშოროთ ყველა ის ნივთი, რამაც შეიძლება, რომ პოტენციურად ხელი შეგვიშალოს მობილიზებაში და ეცადეთ ასევე, რომ შესაბამისი განწყობა შეიქმნათ, რაც უკვე ზემოთ ვახსენეთ. ყველაფერი ეს გამოიწვევს იმას, რომ თქვენ საკმაოდ ორგანიზებულად მიუჯდებით სამუშაოს და თქვენ სამუშაოს შედეგიც იქნება შესაბამისი, თქვენ კონცენტრირებული იქნებით იმაზე, რასაც აკეთებთ. და არანაირი ყურადღების განფანტავი ფაქტორი ხალს არ შეგიშლით იმაში, რომ საქმე შეასრულოთ. ძალიან კარგად. ამიტომ მნიშვნელოვანია მოაწყოთ სამუშაო კუთხე, ისე რომ სამუშაო კუთხე გავდეს სამუშაო კუთხეს და არა გასართობს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ტვინს პირდაპირ ვაძლევთ დავალებას და ვეუბნებით, ესე ვთქვათ, რომ გარემო არის სერიოზული, მაშასადამე შენც მოგიწევს სერიოზული მუშაობა. ტვინმა როდესაც ეს იცის, აუცილებლად ცდილობს მობილიზდეს და არ იფიქროს გონების გამფანტავ სხვადასხვა ფიქრებზე. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემო, რომელშიც თქვენ გიწევთ მუშაობა. შემდეგი ტექნიკა, რისი განხილვაც მინდა, ეს არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ მუშაობის ან მეცადინეობის დროს მოუსმინოთ მუსიკას. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მუსიკა რა სტილის იქნება. იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვჭირდება კონცენტრაციის მოკრება, რა თქმა უნდა, არ უნდა ჩავთოთ როკი ან რეპი, ან ისეთი სიმღერა, ისეთი მელოდია, რომელსაც თან ახლავს ლირიკები. ლირიკები იწვევს იმას, რომ ჩვენი ტვინი ერთდროულად, ესე ვთქვათ, ლირიკის ტექსტსაც აღიქვამს და ამავდროულად დასასწავლი მასალის ტექსტსაც აღიქვამს. ამან შეიძლება გამოიწვიოს ინფორმაციული გადაფარვები და რეალურად თუ მაგალითად გამოცდისთვის ემზადებით ძალიან მწვავე მუსიკის ფონზე, შესაძლოა დაწეროთ გამოცდაზე მუსიკის ლირიკები და არა ის, რაც უნდა დაგეწერათ, ესე ვთქვათ. ასე რომ სწორი მუსიკა განაპირობებს იმას, რომ ჩვენი სამუშაო იქნება ფევრად უფრო სასიამოვნო და არა რუტინული და დამძაბავი, ესე ვთქვათ. შემდეგი ტექნიკა, რისი განხილვაც ჩვენ მოგვიწევს, ეს არის დროის სწორი გამოყენება. როგორ შეიძლება რომ გამოვიყენოთ დრო ისე, რათა მოვასწროთ საქმე და ამავდროულად არ გადავითვირთოთ და ისევ ზემოთ აღნიშნული ინფორმაციული სტრესი არ დაგვემართოს. ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკა არის, ესე ვთქვათ, სამუშაოს დაყოფა დროითი ინტერვალებად. კერძოდ, იდეალური ვარიანტია 90-წუთიანი ინტერვალი. დაყავით თქვენი სამუშაო 90-წუთიან ინტერვალად და 90-10 წუთის განმავლობაში თქვენი ტვინი გამოიწვიოთ იმისთვის, რომ თქვენ არაფერს არ გააკეთებთ სხვას, არამედ აბსოლუტურად მობილიზებული იქნებით და ყურადღება არ გაგიფანტებათ სხვა ფაქტორებზე.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, კერძოდ გონების განფანტავქმედებებში მოიაზრება ის, რომ მაგალითად თქვენ ტელეფონი გიდევთ გვერდით, წამდაუწუნი ყურებით ტელეფონზე, წამდაუწუნი ყურებთ დროს, რამდენი ხანი გავიდა, ან მაგალითად გადიხართ და თანამოსაუბრეებთან ატარებთ დროს, შემდეგ ისე უბრუნდებით სამუშაოს და რეალურად სამუშაოს ეთმობა სადღაც 10-5 წუთი და სამუშაო რა თქმა უნდა იწელება დროში და თქვენ ვერ ასწრებთ, ესე ვთქვათ, დროის ეფექტურად გამოყენებას. ამისათვის მნიშვნელოვანია 80 წუთი თქვენ უბრალოდ ესქმედებები, რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, არ გააკეთოთ, არამედ დაჯდეთ სამუშაოსთან, აკეთოთ სამუშაო 80 წუთის განმავლობაში. აღონ აუცილებელია ყოველ სადღაც 45 წუთში 5 წუთიანი შესვენებები გააკეთოთ. შესვენება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმყოფებით სახლის პირობებში თუ იმყოფებით სამსახურში ან ოფისში, თუნდაც აუცილებელია რომ თქვენ 5 წუთის განმავლობაში დაისვენოთ, იმისთვის რომ ბევრად ეფექტურად შეუდგეთ შემდგომში უკვე მუშაობას. დასვენების დროს, მაგალითად, როდესაც გავა 45 წუთი, თქვენ აუცილებლად უნდა წამოდგეთ სამუშაო მაგიდიდან. იმიტომ რომ დასვენება არ უნდა უკავშირდებოდეს იმავე გარემოს, რა გარემოშიც თქვენ მუშაობა გიწევთ. მოშორდით გარემოს, ჩაისუნთქეთ ჰაერი, გაესაუბრეთ კოლეგებს ან ოჯახის წევრებს, გააკეთეთ რამდენიმე ვარჯიში, თუნდაც თავის წრიული მოძრაობა რაც ძალიან შველის ფოთაშორის დაძაბულობის მოხსნაში. სუნთქვითი ვარჯიშები ან სხვა რაიმე სახის აკმედება, ესე ვთქვათ, აქტივობა, თუნდაც ცეკვა, რისი საშუალებაც გაქვთ, ეს ერთი სიტყვით გააკეთეთ ყველაფერი იმისთვის, რომ სამუშაო საკითხებს გონება მოაშოროთ ამ 5 წუთის განმავლობაში, არ იფიქროთ სამუშაოზე და როდესაც გავა 5 წუთი, აუცილებლად დაუბრუნდით ისევ სამუშაოს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტექნიკაში ის, რომ ესე ვთქვათ, არ გაგვიტყვეს დასვენების დრო და არ გავუტიოთ, როგორც იტყვიან ხოლმე, და არ გავაგრძელოთ ეს დრო. აუცილებელია, რომ 5 წუთის გასვლის შემდეგ თქვენ კვლავ მიუბრუნდეთ მიტოვებულ სამუშაოს და გააგრძელოთ. თქვენ ნახავთ, რომ ის პრობლემა, მაგალითად, რაც ჰქონდათ დასვენებამდე, შეიძლება ინსაიტურად ამ პრობლემის გადაჭრა მოვიდეს შესვენების შემდეგ და თქვენ აღარ მოგეჩვენებათ სამუშაო იმდენად რთულად, როგორც თქვათ, გეჩვენებოდათ მანამ, სანამ დაისვენებით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ ტვინს მისცეთ საშუალება იმ კონკრეტული რუტინული სამუშაოდან გადაერთოს ხოლმე ცოტა ხნით, რომ შემდეგ უფრო ეფექტურად გემსახუროთ, ესე ვთქვათ, თქვენ ისევ ამ სამუშაოს შესრულებაში. მომდევნო ტექნიკა, ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკაა, სხვა შორის ეს ტექნიკაც. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ იმისთვის, რომ ვიყოთ პროდუქტიულები, იმისთვის, რომ ვიყოთ პროფესიონალები, აუცილებელია ნებისყოფა. დადებითი ფაქტია ის, რომ ნებისყოფის გამომუშავება შესაძლებელია და ეს უნარი გამომუშავებადია, შეძენილი უნარია. შეგვიძლია ტრენინგი გავიაროთ, ასე ვთქვათ, ნებისყოფის გამომუშავების თვით ტრენინგი, სხვათაშორის, კერძოდ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამისთვის. ნებისყოფის გამომუშავებაში თქვენ გეხმარებათ ნებისმიერი ქმედება და აქტივობა, რომელიც არის ორგანიზებული. ორგანიზებულობაში მოიაზრება ის, რომ თქვენ გარკვეული ქმედებები უნდა აკეთოთ ერთსა და იმავე დროს, ერთი და იმავე ინტენსივობით. ეს გეხმარებათ იმაში, რომ გამოიმუშაოთ ნებისყოფა და ნებისყოფა არ გახდეს არამხოლოდ რაღაც სიტუაციური უნარი, არამედ გადაგეზარდოთ ჩვევაში. ჩვევაში გადაზრდილი ნებისყოფა პირდაპირ პროპორციულად ზრდის თქვენს პროდუქტიულობას და რა თქმა უნდა თქვენ უფრო ახლოს ხართ მიზანთან და გაქვთ შანსი გახდეთ პროფესიონალი. ამისათვის ძალიან კარგი მაგალითს გირჩევთ სხვათაშორის, თუ მაგალითად თქვენ ხართ ჰუმანიტარული მეცნიერებების წარმომადგენელი და ძალიან ნაკლებად გაინტერესებთ თქვათ ნებისმიერი სფერო, რაც ციფრებთან არის დაკავშირებული, ავიღოთ ეკონომიკა. ეცადეთ რომ აიღოთ ეკონომიკის სახელმძღვანელო და ყოველ დღე ამ წიგნიდან წაიკითხოთ ერთი გვერდი. აიძულეთ თქვენი თავი, რომ ძალიან დიდი ინტერესით ბოლომდე ჩაიკითხოთ ეს ერთი გვერდი და აუცილებლად ეცადეთ, რომ ეს აკეთოთ ხოლმე ერთსა და იმავე დროს. ცოტა ხანში, რა თქმა უნდა, თავიდან თქვენ გაგიჭირდებათ, ვინაიდან ეს არ არის ის სფერო, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, მაგრამ შემდეგ უკვე ნახავთ, რომ თქვენი ნებისყოფა ნელ-ნელა გამომუშავდება და ესე ვთქვათ, შეძლებთ თქვენი ფიქრები დაიჭიროთ და არ გაგიექცეთ ეს ფიქრები. ეს კი დაგეხმარებათ იმაში, რომ უფრო იყოთ უფრო მობილიზებულები და ზოგჯერ გააკეთოთ ისეთი საქმეები, მაგალითად, რაც ესე ვთქვათ, დაგეხმარებათ იმაში, რომ უფრო პროდუქტიულები გახდეთ, ესე ვთქვათ. ეს იყო, სულ ეს იყო, ესე ვთქვათ, ჩვენი დღევანდელი თემა. მედია დაგაინტერესათ, ველით თქვენგან აქტიურობას.
და თუ გაინტერესებთ რაიმე შეკითხვა, გაინტერესებთ რაიმე საკითხი, რაც ფსიქოლოგიაში ეხება, შეგიძლიათ გამიგზავნოთ კითხვები და შემდეგ გადაცემაში ჩვენ მოწდებით პასუხი გაგცეთ ამ კითხვებზე. მადლობთ და გვიყურეთ მომდევნო კვირას.